ლგბტ თემი ყავს მოცული მწუხარებას და შიშს. შიშს იმისა, რომ ძალადობა, რომელსაც ლექსო ლაშქარავა ემსხვერპლა, იყო კარგად ორკესტრირებული, მაგრამ კონკრეტულად ლექსოს მიმართული არ იყო, ხო, საგანგებოდ. ის მის ადგილას შეიძლებოდა აღმოჩენილიყო ნებისმიერი სხვა. და ეს შეიძლება ყოფილიყვნენ თემის წევრები, ანუ თემის წევრები არიან ამგვარი ძალადობის რისკის ქვეშ, თუ კი მათ შესახებ გახდება ცნობილი, მაგალითად, მათი ლოკაცია, მათი იდენტობა. სხვა მხრივ, ახლა რო გავაგრძელოთ, რა მოხდა ამ დღეების განმავლობაში, ეს იყო პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ლგბტ და ქუიარ ადამიანების მდგომარეობას, მათ პრობლემებს, მათ წუხილებს იყენებენ საკუთარი მიზნების მისაღწევად, ისე რომ რეალურად არც კი ადარდებთ და არც კი აღელვებთ ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი ტკივილები. წრეში ბურთს თამაშობენ, სადაც ქუიარ ადამიანები ბურთის როლში არიან, ხან ხელისუფლება ესურის ჩვენს, ამოისურის ამ ბურთს ოპოზიციისკენ, და ახლა რაც მოხდა, ხო, ღარიბაშვილმა საერთოდ წაქშალა და ნაციონალური მოძრაობის პროექტად შერაცხა თემი, ხო? თითქოს ის არ იყოს, არ შედგებოდეს ადამიანებისგან, თითქოს მათ არ გააჩნდეთ ადამიანური ტრაგიკული პრობლემები. სხვა დროს იქამდე წინა ხელისუფლებაც ჰომოფობიით манипулиრებდა, ხო? და ეს კურსი გააგრძელა მე ქართულმა ოცნებამ, როდესაც აი სრულიად არსაიდან გადაწყვიტა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი მოემზადებინა, რომელ ქორწინებაზეა ლაპარაკი, არსებობის უფლებასაც კი ვიზღუდავს ეს სისტემა, ხო? მაგრამ ესე ხელოვნურად გააჩინა რაღაცა პრობლემები და გადაფარა ჩვენი ხმაც, ჩვენი წუხილებით, ანუ წაქშალა, დაგვაბრალა, რომ გვინდა რაღაცა სხვა მიზანი გვაქვს და შემდგომ დაიწყო ორგანიზება ამ მიზნის რაღაცა დასაპრევენცირებლად, რომ აი ხალხის მასებზე ეთამაშა. და ამას რა მოჰყვა? გაზრდილი ჰომოფობია, ხო? გაზრდილი აგრესია, ისევ როგორც ამ დღეებში განვითარებულ მოვლენებს, როდესაც ჩვენი საჯარო სივრცეებში გამოჩენაც კი უკვე შიშთან არის დაკავშირებული, რომ ამას რაღაცა ადამიანების ჯგუფს ვხედავთ ერთად. თემის წერები უკვე ლაპარაკობენ იმაზე, რომ ესენი ხომ არ ამომიცნობენ, ჩემში ხომ არ ამოიცნობენ თემის წევრს, ხომ არ გამომეკიდებიან, სად შევაფარო თავი, სად გადავიმალო. ამ მდგომარეობაში ვართ ჩაყენებული და ახლაც საერთოდ გამქრალი არის პოლიტიკოსების სათქმელებიდან, მათი სიტყვებიდან, როგორ ვცხოვრობთ საერთოდ, ან როგორ გვიჭირს არსებობა, ან როგორ გაგვიმწვავდა მენტალური ჯანმრთელობის მდგომარეობები, როგორი მოწყვლადები გავხდით უარესად, ისედაც ხო მთელი ქვეყანა დაუცველია, მთელი საზოგადოება დაუცველია, პირადი ცხოვრების რაღაცა ერთი დეტალის გამჟღავნების შედეგად შეიძლება დარჩნენ უსახლკაროები, შეიძლება დარჩნენ მოწყვეტილები ყველას და ყველაფერს, ოჯახებს, ნათესავებს, იმისთვის, რომ გადავრჩეთ მონურ პირობებზე დათანხმების ერთადერთი შანსი, შანსი ღარო რჩება, ან პირობებში გვიწევს ცხოვრება. და ასეთი გაზრდილი აგრესიის ფონზე საერთოდ ახ სასოწარკვეთილებამდე შეიძლება მივიდეს ადამიანი, ხო? როდესაც ხედავ, რომ აი სახელმწიფო თვითონ ორკესტრირებს, თვითონ მომართავს ძალადობის ჯგუფებს, თვითონ აჩენს ამ ასეთ წვავე დონის ჰომოფობიას იმისთვის, რომ თავი მოინიშნოს, რაღაც ლეგიტიმაცია შეიძინოს, თითქოს ის რაღაცის მქნელია, თითქოს მას ვიღაც ადარდებს. იმ ადამიანებს მინდა ვუთხრა, რომლებსაც
საშუალება არც კი მისცემიათ დაფიქრებულიყვნენ ჩვენს მდგომარეობაზე, ხო? ჩვენს ყოველდღიურ გამოწვევებზე, რომლებიც უმძიმესია ამ რაღაც სიძულვილის და მიუღებლობის კვალდაკვალ ყველა ჯერზე, როდესაც იფიქრებთ, რა რატო არსებობენ ასეთი ადამიანები, ან რა საჭირო არის მათი პრობლემები გავიგონოთ, მათი რეალური პრობლემების შესახებ გავიგონოთ. ყველა ჯერზე, როდესაც LGBT და ქუიარ ადამიანების მიმართ რაღაცა აგრესია წამოგმართავთ მათზე საძალადოდ, ეს ყველა აქტი არის დადებული აგური ძალაუფლებების განსამტკიცებლად, რომლებსაც ხალხი არაინტერესებთ, რომლებსაც მათი სატკივარი არაინტერესებს და ცდილობს ენერგიების სხვაგან მიმართვით განმტკიცდეს იმ უსამართლობაში, რომლებშიც ჩვენ გვამყოფებს, ისევ დაგვასუსტოს, ისევ წაშალოს ადამიანებს შორის ერთმანეთთან მისასვლელი გზები, ჩატეხოს ხიდები და განმტკიცდეს ისევ რაღაცა ამ საკუთარ ძალაუფლებაში.